ბათუმში საერთაშორისო ტექნოლოგიური უნივერსიტეტი უცხოური საერთაშორისო უნივერსიტეტების ხელმძღვანელებმა დაათვალიერეს. ისინი ადგილზე გაეცნენ იმ საკონკურსო პირობებს, რომლითაც უნივერსიტეტმა უნდა იმუშაოს. მათი განცხადებით, ბათუმის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი უმაღლესი სტანდარტებით იქნება აღჭურვილი და ქართველებთან ერთად უცხოელ არაერთ სტუდენტს მოიზიდავს. Does anybody have a computer? I am going to go to the hospital. I am going to go to the hospital. I am going to go to the hospital. I am going to go Corpus მშენებლობას ადგილზე ნახონ ბათუმი დაათვალიერონის და თქვათ თავიანთი მოსაზრებები თავიანთი შეხედულებები წერილობითი სახით წარმოადგინონ საქართველოს მთავრობისა და 1000 წლების გამოწვევის კორპორატენდერო წინადადებაზე ჩვენ დაინტერესებული ვართ საქართველოს მთავრობასთან ურთიერთობით მათ შორის სტუდენტების ჯგუფთან რომლებიც ბათუმის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში სწავლობენ ამ უნივერსიტეტებთან ამერიკა თანამშრომლობს ამიტომ სტუდენტებს ტექნოლოგიებისა და საინჟინერო სფეროში აკადემიური ხარისხის მისაღებად აღარ სჭირდებათ ამერიკაში სწავლა. გასაკვირველია, ტექნოლოგიების უნივერსიტეტს უდიდესი მნიშვნელობა აქვს სამომავლოდაც. ფიქრობ, რომ საქართველო თანამედროვე ტიპის ტექნოლოგიებისა და მეცნიერების სფეროში ინვესტირების გასაკეთებლად უაღრესად მიმზიდველი ადგილია. ამას ექნება ქვეყნის ეკონომიკაზე უზარმაზარი გავლენა.